Eterchia Kurieri, Eksadze, Ahalambeps, Tamaru, Rușadze, Gagatsoft. Europarlamentul delegația Sakartvelos parlamentului este amuzdomare și așteptă. Și așteptă titkmis Ertsaz Gagzeldam. Tawal temebi Europului recomandăție bise sulebă da isne abidjebi gorasat Sakartvelos khelisupleba mimartule bitgams. Europarlamentul arabis ganshadebi depolarizația Ertertm Tawar Sakit Hatcheba da recomandăție bise sulebis procese inkluziuri unda igos. Ramdani Mitsuchiu că da itzqeba șehodra opozițiuri politicuri jgupebis aromadgeletan da ufrakcio deputatetan. Dghis bolonde zagegmili audiencia sagareo da Europa Asta integrației comitetului european. Și așadar, să spunem biciem de cu găgeț de când s-a debătut azi însă obrazul eurodeputatului mama suprodet alurat Leva Javakhishvili, cu atât Leva eterșigari. Europarlamentarul mai saubres imaze rom dres auzlebelia politicuri mkhare ebis ertianoba da inkluziuri procesis tsarmoeba Eurokomisiis rekomendatsiebis chesrulebis kutkhit. Mati mtavari gzavnili iqo rom isini ak imqopebian ara mkholod mkhardaqeristvis aramed dakhmarebistvis isaubres imaze rom polarizatsiis dasruleba aris ekhla mtavari imistvis rom kveqana miaghtios mizans da gakhdes evropuli ojakhis tsevri amasanave mat tkves rom deoligarkizatsiis punktis aris საკმაოდ მნიშვნელოვანი შესასრულებელი ევროკომისიის რეკომენდაციებში და ამ პუნქტის შესრულებისთვისაც მათ ისაუბრეს პოლიტიკური მხარეების ერთიანობაზე და პროცესის ინკლუზიურობის მნიშვნელობაზე. Acord situației შესაფასებლად და დასახმარებლად იმ რეკომენდაციების შესრულებაში, რაც საქართველოს მიიღო. Საქართველოს პოლიტიკურმა ელიტამ უნდა შეძლოს პოლიტიკური პოლარიზაციის დასრულება. Იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ოცნება რეალობად იქცეს და ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს. Მართველ პარტიას აქვს გეგმა. Გეგმა აქვს ოპოზიციას და არასამთავრობო ორგანიზაციებს. Ყველა პოლიტიკურ ინსტიტუციას თავისი როლი აქვს, ყველა პოლიტიკურ ფიგურას. Დეპოლარიზაცია ერთ-ერთი მთავარი საკითხი ამ მიმართულებით. Procese inkluziuri unda igos, asebe deoligarkizatsia, sakvanzo pozitsiebi unda igos gamchvirvale. Ჩვენ ქართველი ხალხის კარგი მეგობრები და მხარდამჭერები ვართ. Პატივისცემთ ქართველი ხალხის ევროპულ მისწრაფებებს, მაგრამ აუცილებელია გარკვეული კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რომლებიც მაგიდაზე უკვე დევს. Ყველა დიდი ინვესტიცია და რესურსი ჩავდეთ საქართველოში, როგორც პიროვნული, ისე ფინანსური და პოლიტიკური. Ამიტომაც გსურს შედეგი დავინახოთ. Მაგალითად, შარლ მიშელის შეთანხმება, რაც სამომავლო ურთიერთობის საკითხია. Natalia Romchuen, Europarlamentul Zalian Mkhardamjeri Institute Ward. Tkveni dakhmareba gvinda da ara omshi chatreva. Chuen gsurs tkveni kveqanas sorgzaze davinakhot. Parlamentul თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ აუდიენცია დაიწყო უკვე ევროპარლამენტის წარმომადგენლების და ქართული ოპოზიციის წარმომადგენლების საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფების წევრების და ოპოზიცია საუბრობდა იმაზე, რომ მათ უნდა გააცნონ შეხვედრის მონაწილეებს, დელეგაციის წევრებს, მათი ალტერნატიული ხედვა, თუ როგორ ხედავენ და როგორ წარმოუდგენიათ მათ 12 პუნქტის შესრულება, ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულება ამ მიმართულებით. ისინი ყურადღებას გაამახვილებენ სწორედ დეპოლარიზაციასა deoligarkizatsiaze da dghes opozitsiis natsilma isits tvka rom isini mat mostkhoben shefasebas konkretul shefasebas sakutar alternativul gegmastan dakavshirebit. Detalurat gavotsnobt rogor uapirebt qvela kanon proektis damushavebas samokhalako sektoris rekomendatsiebze dafudznebit sruliad opozitsia romasas davaregistreb parlamentshi და თხოვნა გვაქვს, რომ არაელურ რეჟიმში მოხდეს ჩვენი კანონპროექტების შეფასება ევროკავშირის მხრიდან, რომელიც სრულად შესაბამისობაში იქნება ყველა მათ რეკომენდაციასთან, რითაც ჩვენ ვაჩვენებთ, რომ საქართველოში არის მძლავრი პროდასალური ოპოზიციური ერთობა. Მნიშვნელოვანი ვიზიტი არის ამ ვიზიტის ფარგლებში ევროპარლამენტთან და მოამზადოს შესაბამისი ანგარიში საქართველოს შესახებ, ამიტომ მნიშვნელოვანი არის მივაწოდოთ ინფორმაცია 12 პუნქტიანი გეგმის განხორციელებასთან დაკავშირებით. პრაქტიკულად ეს ვიზიტი მიმდინარეობს ანტიდასალური რიტორიკის ფონზე ქართული ოცნების მხრიდან, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ პოზიტიური დღესასწრები აჩვენოს ჩვენს ევროპარლამენტარ კოლეგებს, იმავდროულად წარუდგინოთ ჩვენი ხედვა, როგორ ვაპირებთ 12 პუნქტიანი გეგმის განხორციელებას, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად უნდა შეიქმნას ალტერნატიული ხედვა 12 პუნქტიანი გეგმის განხორციელების და ჩვენ ქართულ ოცნებას არ უნდა მივცეთ საშუალება, რომ პრაქტიკულად ჩააგდოს 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება და შესაბამისად კანდიდატის სტატუსის მიღებაც. იმ 12 პუნქტიდან ყველაზე მნიშვნელოვან პუნქტებად შეგვიძლია გამოვყოთ დეპოლარიზაციის და დეოლიგარქიზაციის პუნქტები და ამ მიმართულებით თუ არ იქნება სამუშაო ჩატარებული, ამ მიმართულებით თუ არ მოხდება თუ არ დაждდება ოპოზიცია ერთ მაგიდასთან, დანარჩენი 10 პუნქტი შეგვიძლია წყალში გადაყრილად გამოაცხადოთ. ხოლო ამ ორი პუნქტის მოგვარებას ჩვენ ასე წარმოგვედგინა, რომ ყველა პარტიამ
dados tavis khedva tu ra aris is erti mnishnovani saketkhi romelis momovalshi prevensias moaqdens ertpironuli martvelobisa chendek shevajirot es saketkhebi Opoziția asta în șehuedri, șemdec și delegații ist evrebi, șehutebian, sagareu da eurointegrații ist comitet ist evrebs. Tumca am comitete bi staum și domare, bi im copepoden parlament, ist staum și domare stangamartul șehuedrazet, stam șehuedri, stat ca biscin, cuentan, sagareu comitet ist hanzonel mai sau braima zerum, nișnolovania, tormeti punct ist garșemo, partnere bi spoziție bi smosmena, concretul atki ima stand dacă și rebi tu concretul puncte bi șestruleba, mai trogurți armă udgeniet. Aseve mani sau bra, Imazet rom apirebda ganmartebebis gaketebas da saubars konkretuli evroparlamentarebis ganzkhadebaze martveli gundis khelmzvanelebs uke personalurat khvalshekhvtebian evroparlamentis tsarmomadgenlebi Irakli Kobakhidze mamastan dakavshirebitats gaketa dghis ganmarteba da tkva rom ert-erti mtavari saketkhi khval gansakhilveli ikneba soret deoligarkizatsia ჩვენ გამოაქვეყნა 12 პუნქტიანი გეგმა და როგორც მოგეხსენებათ ოპოზიციის რადიკალური ნაწილი არ ერთვება სამუშაო ჯგუფების ფორმატში წარმართულ პროცესში რაც პირდაპირ აჩვენებს მათ დამოკიდებულებას და აჩვენებს იმას რომ ისინი რეალურად დაინტერესებული არიან არა იმით რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი არამედ სწორედ რომ საპირისპიროთი არიან დაინტერესებული ისინი ფიქრობენ რომ ჩვენ შეიძლება ქულები ჩავიწეროთ კანდიდატის სტატუსის მიღებით და აქედან გამომდინარე არიან დაკავებული მთლიანად საბოტაჟით ყველა თემას შევეხებით მათ შორის დე oligarhizațiasat, atunci ჩვენ mișloane, atunci măsăzrebis, măsmena amase, ჩვენ gavacnăm realul situația, smat, mačoris, kicebule, bistonese, tu više ele bami esadagos, magalitat Ukrainul iz neba, oligarhiz Ukrainul iz neba, da visara. Europarlamentul Sagareo Comitetis Taujdoma Restan, da, Comitetis Europtan, Ratmon, da, sau vizita de tema Ikneba iz 12 puncte, Romelic Sakartvelom unda sheasrulos kandidatis statusis misaghebat, aseve chven gekneba saubari zogier punkte Romelic chveni azrit bundovania gazomvadi ar aris da gvinda miwigot aso vtkvat ganmartebebi, tu ra igulisqmeba am punktebshi da rogor sheizleba is punktebi da am punktebshi progresi gavzomot, chven Acum unde cei din Hridan guecneba, din Zamuceul Isak, Itchebi Romlevi, Ceheba, Zogierti, Europarlamentaris, Uheșa Čareva, Sakartovos, Šita Sakmeb, Šita Am, Sakit Saucilubat, Tava Kainept, Europarlamentaris, Sakalba Tehneba, Tauisi Criticuli, Šenišnebi, Tumcau Elodebit, Alian Construcțiu, Megobrul Regim și asta Gatsula Gamuculas. Trispolom de Parlament și Kidevori Shehodra Igegmeba Sagareu de Eurointegrații Comitete Bisparklep și Hualke Ugo Delegații Cevrebi Shehtabian Premier Ministr Saseve Kartulioc Nebis Lidereps. Madloba Parlament idem de Lila Gjavahishuli sau Brubda. Europol Makanum de Blibma, Piroli Shehodra, Prezidenta Gamartes, Shehodi Shemde Gaimarta, Ertobliwi Briefingi, Prezidentis Ganzhadebit, Viziti Kvartnistus Istoriul Moment, Citardeba, da, este 600 zlua, Gadam Scotia, Agmucide, Sakatolos, Europoli Momalistus. Europarlamenti Sagare, Urtietovate Comitetis, Tamj Domaris, David Makalisteris, Ganzhadebit, Sakatolom, Unda Gadečras, Garko Europolitikuri, Sakit Hebi, Mistus, Roman Migos, Kandidati Statusi, Mačioris Aris, Depolarizacija. Vinda gîțcat rom, Europii săpțios mier migebuli gadaț cuatileba, cina tuși gaftat martlat istoriuli gadaț cuatileba. Esico gadaț cuatileba romlitat gajgăr, darum Sakartvelo sedzleva Europuli perspectiva. Tumca chuen migoacinia rom, Sakartvelo munda gadaț razgar cu euli prioritetuli sakitxebi imisatuși roman migos kandidati statusi. Samcu xarot, rodesat chuen saubrob Sakartveloze erti situa qovoltuis amu icreba xolme esaris polarizația, da esaris procesi, politicuri discursi romelic, xasiat teba zalian katsri ritoriki ta უნარობით თუ სურვილის არ ქონით იმისათვის რომ ადამიანებმა დაპირისპირებულმა პოლიტიკურმა მხარეებმა იმუშაონ ერთად მიუხედავად იმისა თუ რამდენად მნიშვნელოვანია იმ მიზნის მიღწევა ქვეყნისთვის რა მიზანიც ქვეყანას აქვს დასახული ევროპის კავშირი ყოველთვის მოუწოდებდა დაპირისპირებულ მხარეებს რომ რამენაირად მიაღწიონ შეთანხმებას იმ ძირითად რეფორმებზე და დემოკრატიის განვითარებაზე კანონის უზენაესობის გაძლიერებაზე რაც საქართველოსთვის ასე მნიშვნელოვანია შარლ მიშელი ხელმძღვანელობს და ჩართულია ამ Procesi da este cu atât mai უჩვენებს იმ უდიდეს მხარდაჭერას, რომელიც საქართველოს აქვს ევროპული საბჭოსგან. Ჩვენ ძალიან დიდი იმედი მოგვცა იმპაქტმა, რომ ძალიან სერიოზულად მიმდინარეობს მუშაობა 12 პუნქტიან გეგმაზე. Როგორც მართლმა პარტიამ, ასევე ოპოზიციამ, სამოქალაქო ორგანიზაციებმა წარმოადგინეს თავიანთი გეგმები. Ეს ასახავს კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, როგორც ყველას მიერ გაზიარებულ მიზანს. Საქართველოს მოსახლეობა, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს გაწევრიანებას ევროკავშირში, იმსახურებს იმას, რომ იცხოვრონ მშვიდობიანი
მთლიანად და უსაფრთხოდ თავისუფალ დემოკრატიულ და აყვავებულ ქვეყანაში. ევროპის კავშირი განუყოფლად არის დაკავშირებული მშვიდობასთან, სტაბილურობასთან და კეთილდღეობასთან. საქართველოსთან დაკავშირებით ჩვენ ბევრს მუშაობთ მშვიდობისა და უსაფრთხოების გაძლიერებაზე. Აქ არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. Პირველ რიგში ამ შემთხვევაში უმრავლესობის, რამე თუ ბერკეტები, მთავარი ბერკეტები არის უმრავლესობის, პარლამენტში იქნება თუ მთავრობაში, მათ ხელში არის მიღწევა ამ კანდიდატურის, ასევე ამას ჭირდება კონსტრუქციული ოპოზიცია, რომელიც ყველაფერზე არ დაიწყებს ოპონირებას. საჭირო არის, რომ ჩვენ გადავიდეთ იმ ერთმანეთთან რაღაცა ჭიდილი, რომელიც არამხოლოდ შიგნით არის, მაგრამ ასევე გარეთ, და ჩვენ მოგვისმენია ევროპარლამენტარებთან ერთგვარი პინგ-პონგი. მე ისიც თქვი, რომ შეიძლება ზოგჯერ ჯობდეს, რომ პასუხები არ იყოს, და მოუწოდე, რომ ჩვენ გადავიყვანოთ ეს დიალოგი ცოტა სხვა ფორმებში, მაგრამ მიმართავ ხელისუფლებას, არის რაღაცეები, რაც არ შეიძლება ითქვას, არის რაღაცა ბრალდებები, მაგალითად იმაზე, რომ ევროკავშირი ჩვენგან ელოდება მეორე ფრონტს და ომს. ეს არის მიუღებელი. არ შეიძლება ამ პირობებში დავიწყოთ რამე ფორმის დიალოგი იმ ადამიანებთან, რომლებიც აქ ჩამოდიან იმისთვის, რომ ყველანაირად გვაჩვენონ, რომ ხარს უჭერენ ამ ჩვენ ძალიან რთულ პროცესს. Prezidentul მიერ გაკეთებულ განცხადებას დღეს ირაკლი კობახიძე გამოეხმაურა. Ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით ხელისუფლებიდან არავის უთქვამს, რომ ევროკავშირი საქართველოსგან მეორე ფრონტს ელოდება. Ხელისუფლებიდან არავის ასეთი რამ არ უთქვამს. Შეიძლება ჩვენ გქონდეს რაღაც ასეთი ინფორმაცია, მაგრამ დღემდე ხელისუფლებიდან არავის ასეთი რამ არ უთქვამს. Მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც ასეთი მსგავსი ინფორმაციები არსებობდეს. Ამიტომ, როდესაც ხელისუფლებიდან ეს არავის არ უთქვამს და ამას სხვა გეუბნება, რომ თითქოს ასე თქვი, აქაც ეჭვები ჩდება. Ამის მაგვრად ჯობია კომენტარები გაკეთდეს იმ გამონათქვამებზე, რომლებიც მართლა გაკეთდა, მაგალითად ეკა გიგაური, როდესაც ომისკენ მოგვიწოდებდა, ამას ეჭვია გაკეთდეს კომენტარები. ან ლომჯარია, როდესაც ამბობდა, რომ ეს რა ქვია, ის ცეცხლი ურჩევნია, ომის ცეცხლი რაღაც რაღაცებს, ამას ეჭვდა კომენტარი გაკეთებულიყო. ან უსუფაშვილი, მარგულაშვილი, როცა აკეთებდნენ ომისკენ, ასე ვთქვათ, მიმართულ განცხადებებს, ჭობდა, ამაზე გაკეთებულიყო კომენტარები. ჩვენ რაღაცას არ ვამბობ და ამაზე თქვენ პასუხს, მაშინ როდესაც ხვები რაღაცას ამბობენ და იმაზე კომენტარსაც კი არ აკეთებენ. ევროპელი კანონმდებლები დღესვე არასამთავრობო ორგანიზაციებს და სახალხო დამცველს შეხვდნენ. მესამე სექტორთან შეხვედრაზე მთავარი თემა ის საკითხები იყო, რომელიც სახელმწიფო ინსტიტუციების მუშაობის გაძლიერებას ეხება. საუბარი იყო მართვსაჯულების სისტემის რეფორმასა და საარჩევნო სისტემაში გასატარებელ ცვლილებაზე. არასამთავრობოების განცხადებით, ევროპარლამენტარები ელოდებიან, რომ ხელისუფლება ფუნდამენტურ რეფორმებს განახორციელებს. სახალხო დამცველი ევროპელ კანონმდებლებს ევროინტეგრაციის მიმართულებით მის მანდატზე ესაუბრა. საჭიროა მათი მხრიდან უფრო მეტი სიცხადის შეტანა. მათ შორის იმასთან დაკავშირებით, თქვათ, ეს დაწყებული პროცესი და ფორმატი, რამდენად, თქვათ, მისაღები არის, რამდენად სწორად ხდება, თქვათ, ამ პუნქტების შესრულების ინტერპრეტაცია, მათ შორის ხელისუფლების მხრიდან თუ, თქვათ, ოპოზიციის მხრიდან, კარგი იქნება თუ სამუშაო ფორმატები შეიქმნება და უფრო რეგულარული გახდება, რასთან დაკავშირებითაც, თქვათ, ინფორმაციის მუდმივი გაცვლა იქნება. როგორც მივიღე ინფორმაცია დელეგაციის წევრებისგან, ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა უკვე გაიმართა ევროკომისიასა და საგარეო საქმეთა სამინისტროს შორის და კარგი იქნება თუ თქვათ აი ამ ტიპის შეხვედრების შესახებ, მათ შორის კომისიის მხრიდანაც მოხდება საჯარო თქვათ ინფორმირება, მათ შორის საზოგადოების. ასევე აინტერესებდა ჩემი პოზიცია რა მოლოდინები მაქვს ახალი სახალხო დამცველის არჩევის პროცესის მიმართ. მათთვის აღნიშნეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინსტიტუტი. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტი თურქმენეთში დასრულებულია. აშხაბადის საერთაშორისო აეროპორტში მთავრობის მეთაური თურქმენეთის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა მუჰამედ გელდი სერდადოვმა გააცილა. მანამდე ირაკლი ღარიბაშვილი თურქმენეთში ვიზიტის ფარგლებში მემორიალურ კომპლექს ხალხის მეხსიერებაში იმყოფებოდა. მთავრობის მეთაურმა აშხაბადის 1948 წლის მიწისძვრის მსხვერპლთა, გეოქტეპეს 1881 წლის ბრძოლაში დაღუპულთა და სამამულო ომში დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო და მემორიალები გვირგვინა. ბიჩემკო პრემიერ-მინისტრის მემორიალურ კომპლექსში დელეგაციასთან ერთად იმყოფებოდა.
Irakli Gharibashvili Turkmenetis prezident chefta. Sakartvelo Turkmenetis urtiertobebis gaghmaoba ertobliv proektebi da satranzito potentsiali iqo mtavari gansakhilveli sakitkhebi. Premier-ministrma aghnishan rom sakartvelo aphasebs mchidro politikur da ekonomikur urtiertobebs Turkmenetan. Saobari shekho regionul satransporto proektebs da mat shemdgom ganvitarebas. Sakartvelo did investitsiebs akhortsilebs akhali gzebisa da rkinigzis mshenebulobashi aphrtobs sazgao portebis shesadzlebulobebs da sakartvelos territoriis gavlit chavizuzga derepins gamoqaneba Turkmenetistvis ხელსაყრელი იქნება. Საუბარია ასევე შეეხო ენერგეტიკის სექტორში სტრატეგიულ პარტნიორობას. Ბატონო პრეზიდენტო, მადლობა მინდა გადაგიხადოთ გულთბილი მიღებისთვის. Თან მინდა გამოვიყენოთ შესაძლებლობა და მოგილოცოთ. Საქართველო მეგობრული ქვეყანაა, ხოლო თურქმენეთი მჭიდრო მეგობარია საქართველოსთვის. ბატონო პრეზიდენტო, როგორც ბრძანეთ წელს აღინიშნება ყოველივე ამის 30 წლის იუბილე და ჩემი ძირითადი გზავნილი და ჩემი ვიზიტის მთავარი მიზანი აქ არის შემდეგი: გაძლიერდეს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები და მეგობრობა. Როგორც თქვენ ბრძანეთ, ბატონო პრეზიდენტო, მრავალი შესაძლებლობა და დიდი პოტენციალი არსებობს. Ერთად უნდა გამოვიყენოთ ისინი, ამიტომ მადლობა მინდა გადაგიხადოთ კვლავ და მოუთმენლად ველით თქვენს მიღებას. Premier-ministri Turkmenetis prezidentan shekhodras Twitter-shi ekhmaureba. Naqopieri saobari mkonda Turkmenetis prezident Serdar Berdimuhamedovtan. Ganvikhilet akhali shesadzlebulobebis avaqo-ekonomikuri urtiertobebis gasaghrmaoblat. Chveni dghis tsesrigis mtavari prioritets iseti proektebis mkhardachera tsarmoadges, rats sakartvelos strategiuli adgmdebareobis potentsialis atvisebas gulisqobs. Urtiert sasargeblo miznebis misaghtsevat. Tsers Irakli Gharibashvili. Საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრები ზაზა ხარებავა, შოთა ქადაგიძე და ლევან გზირიშვილი განცხადებას არცელებენ. Საბჭოს არამოსამართლე წევრები ეხმაურებიან მოსამართლე ვაშა ჩხიკვაძის სკანდალურ განცხადებას და აღნიშნავენ, რომ ერთის მხრივ ეს არის აშკარა ჩარევა კონკრეტული მოსამართლის დამოუკიდებლობაში, ხოლო მეორეს მხრივ ეს უკვე სხვა მოსამართლეებზე ერთგვარი ირიბის ეწოლის მკაფიო მაგალითია. ანუ თუ როგორ არ უნდა მოიქცეს მოსამართლე, რომ ვიზიტით წაიყვანონ ან ანალოგიურად უკვე არსებული სიიდან არ ამოიღონ. Ჩვენთვის სამწუხაროა, რომ სასამართლო კორპუსი და მით უმეტეს იუსტიციის უმაღლესი საბჭო აქამდე რატომღაც საერთოდ თავს იკავებს, აქტიურად არ ეხმიანება და შესაბამის შეფასებას არ აძლევს მომხდარ და მხარდაჭერას არ უცხადებს მოსამართლე ჩხიკვაძეს. სამწუხაროდ ამ ბრალდებაზე პასუხს ადრესატმა ელჩმა პრაქტიკულად ვერ დაუარა, რაც უფრო მეტ კითხვას აჩენს. დღემდე ვერ მიიღო მოსამართლემ პასუხი ამ განაჩენის გამო, დაისაჯა თუ არა იგი ვიზიტიდან ამოღების სახით. ელჩი იუსტიციის საბჭოსთან, მის თავმჯდომარესთან, ამ დივანთან ელემენტარული კომუნიკაციის გარეშე პერიოდულად სტუმრობს ხოლმე გარკვეულ სასამართლოებს. Ხვდება და ესაუბრება მოსამართლეებს და ამით ცალსახად ხდება სასამართლო სისტემის ადმინისტრირების რგოლის, ხელმძღვანელობის როლის აშკარა დაკნინება და არაღიარება. ნათქვამია წერილში. Ასეთი შემთხვევები, სიმართლე გითხრათ, ადრე არც გაგვიგონია, იმიტომ რომ კომუნიკაცია არის მხოლოდ ამ სასწავლო პროგრამებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ვიზიტებთან დაკავშირებით და სხვადასხვა სამართლებრივი მიმართულებით მხოლოდ. აი ეს ფაქტი, რაც ეხლა მოხდა და მოსამართლემ გააჟღერა, ეს უკვე ყოველგვარ რვას სცილდება, ნუ წარმოუდგენელია, როდესაც კონკრეტულ საქმეზე კონკრეტულ მოსამართლეს კითხვებს უსვამ და ეუბნები, რატომ მიიღო, საიდან მიიღო ასეთი გადაწყვეტილება და აი ეს უკვე აშკარა ჩარევის ნიშნებს შეიცავს. მაშინ, როდესაც რამოდენიმე დღე ამის ირგვლივ ვისმენთ ტელევიზიიდან და თვითონ მოსამართლეც აკეთებს განცხადებას და არც სასამართლო სისტემის მხრიდან, არც საბჭოს მხრიდან რაიმე კონკრეტული რეაგირება ამასთან დაკავშირებს არ დაგვინახე, არც განცხადება გავრცელებულა. სწორედ ამან გამოიწვია ჩვენი აღშფოთება. Ეს არის კონსტიტუციის უხეში დარღვევა, რადგან არავის არ აქვს უფლება მოსთხოვოს პასუხი მოსამართლის კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, კონკრეტულ განხილულ საქმესთან დაკავშირებით. აღნიშნული ფაქტი არის ზეწოლა მოსამართლეზე კონკრეტულ საქმეზე გავლენის მოხდენის მიზნით, ყოვლად დაუშვებელია და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ უნდა მოხდეს საჯარო განცხადების გაკეთება და მოსამართლის ინტერესების დაცვა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ კანონში შევიდეს ცვლილებები და უფრო გამკაცდეს მოსამართლესთან კომუნიკაციის წესი. წარსულში მე მახსენდება შემთხვევები, როდესაც ხდებოდა ფავორიტიზმის ჩერჩევა დაგეგმა ვიზიტების საელჩოს თანამშრომლებთან და მათ ქართველ რჩეულებთან მეგობრული დამოკიდებულების საფუძველზე. ამერიკის ელჩისგან ველოდით პასუხს, რომ საელჩოდან მოსამართლეზე ზეწოლა არავის გაუკადრია. ეს არ მოვისმინეთ, რაც ძალიან დამაფიქრებელია, აცხადებს ირაკლი ყობახიძე. ქართული ოცნების თავმჯდომარის თქმით, მოსამართლეზე ზეწოლას შეიძლება დასჭირდეს საკანონმდებლო რეაგირება. Მე ველოდი კაფიო განმარტებას,
და უარყოფას იმისა, რომ ასეთი ჩარევა არ მოხდარა, ჩვენ არაერთხელ გვითქვამს წარსულში, როდესაც აგორებული იყო კამპანია ამ ზეწოლასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის საელჩოდან არავინ ამას არ იგადრებდა. Da, și să vă amintesc, sora ta se pasă cu solul din Tratmund, America Selcidan, Elcisgan, Rom, Istarcu, Nebulie, Rom, America Selcidan, și s-a arătat cu Gadria. Și să vă amintesc, Picrop Diroi, Suar Copta, Imbral de Bas, Romelic, Gaisma, Musamareč, Ricoazis, Fridan, Tuce, Sarmovic, Minet, Racaris, Zalien, Dama Picrebel, Zalien, Šemaš Potebeli, e de vârf, Tratmund, Čunti s-a interesat, Miuot, Capio, pasă cu Ima, Sanda Gaușere, Bitu, Ramohta, Ahurcel, Datuara, Zecola, Panaset, Uheș, Formit, Rogurze, Caubrovs, Musamareč, Ricoazis, Anunda იყოს ეს ფაქტი უარყოფილი მკაფიო და ცხადად, ანუნდა ვიღაცამა იყოს პასუხისმგებლობა იმასე, რომ განხორციელდა კონკრეტული თანამშრომლის მხრიდან ზეწოლა ქართულ მოსამართლეზე. Ამერიკის საელჩოს ტერიტორიაზე მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით ვადო წერეთლის განცხადებას მართველ გუნდში აფასებენ. პროკურატურაში გამოკითხვის შემდეგ წერეთელმა ტევპირველის ეთერში გუშინ თქვა, რომ ლაშქარავას თემა იყო ის ყურში გადაჩურჩულება. ოხანაშვილს უთხარი ლექსო ლაშქარავას სიკვდილი თქვენს კისერზეა, თქვა, ამბობს წერეთელი. Socialul Ruxelșii m-am ucat din Ara Zecers. Rugur Armuda Dalago, Peiki Sabolot, Simartle, Ovotu, Simarjops. Albat Gahsot, ori versia Americii Salcea și Mohtar Tendaka și Rebit. Pirolis Mihaduc are telma provocația Mouts cu Andrei Ohanașus. Urși Čačur Čulebit, Mukarita da Ubinzure si Bilcit Raubit. Un zime si și Urac Opa Mia Genera sa cem de incident din Mokwa. Me ori versii, deputate Bic Olgarit Sina Pirobis Gareșe umizezeut Taus da Eschnen Zeretels. Gușin Zeretelma mismer Gahmovane bu versia ze Uaritkoa, ta pirolis versia de Adastura. Camerebis გასაჯეროების შიშით აღარ დამალავდა, თქვა, რომ მართლაც ჰქონდა კომუნიკაცია ინციდენტამდე ანრისთან და მხოლოდ ნათქვამის შინაარსის შეცვალა, წერს მდინარაძე სოციალურ ქსელში. Მე ვიცი მან რა თქვა და ყურში რა ჩაშურჩულა ანრი ოხანაშვილს. აქედან გამომდინარე, თამამად შეიძლება გითხრათ, რომ როგორც პირველ შემთხვევაში, ასევე მეორე შემთხვევაში მან თქვა ტყუილი, უბრალოდ მეორე ტყუილი პირველისგან განსხვავებული იყო. Პირველი მან რეალურად უმძიმეს შეურაცხყოფა მიაყენა ანდრი ოხანაშვილს, ასე უარყოფდა თავიდან და შემდეგ მიხვდა, რომ მოუწევდა ამის გადათქმა, იმიტომ რომ ელემენტურად შეიძლება კამერის ჩანაწერები არსებობდეს, სადაც პირდაპირ ჩანს, რომ პროვოკაცია მისი დაწყებულია, ეს ერთი. ამიტომ მოუწია მას უკვე პირველი ტყუილის გადათქმა, მაგრამ მეორე შემთხვევაში თქვა ტყუილი, საერთოდ არ იყო იქ ნახსენები ლაშქარავას გვარი, იყო უმძიმესი პირდაპირ შეურაცხყოფა მიყენებული. Rasta დაკავშირებითაც ეთიკის ფარგლებში და კანონის ფარგლებში ანდრი ოხანაშვილმა მას გასაპასუხა. Ramiznit Chedga, Saidum Loshe Hodra, Soso Goga Shusada, Gialort Kipanjas Shoris, Oriatas Trametsels, Rismeret, Susis Kopili Malchinos Nisnate Savis, Sahels, Sastum Rochkip Sagada Apormes. Este un obiect de romel Signal Israion și Debare, Smogiane Bitoritas Odzderts, Sastum Rodate Salma, Soso Goga Shulis, Shvils Gada Uporma. Kurieris informații, Susis Kopil Malchinos, Makev și Saidum Lo informația Gatsola, Risanat Soldats Udzravi Koneba Miro. Soso Goga Shulis, Shvili, Kurietan Adasturat, Som Sastum Romisa Kutrebașia, Igio. Დასრულდება საჯარო რეესტრის ამონაწერითაც. Მანამდე ხიცა დავით კეზერაშვილის ბიზნეს პარტნიორს ეკუთვნოდა. Informații გადაცემაზე პირველად ამ დღეებში ხო არის საუბარი ბატონმა გოგაშვილმა. Რამდენი თვია უკვე, თვეები კი წლებია უკვე ამაზე საუბრობს. Ის გამოძიებაც ის გამოც არის დაკავებული რაც ღია წყაროებში, რაც ჩვენ მოვისმინეთ და ვნახეთ, ხო, დაწყებულია თითქმის ერთი წლის წინ. რატო ჭირდებოდა ამ ყველაფერს ერთი წელი? Რატო ჭირდებოდა ამ ყველაფერს ამდენი ხნის შემდგომ რეაგირება? Თუ რაიმე დანაშაული ჰქონდა ჩადენილი აქამდე, რა საუბრობდნენ? Ჩემს უფრო მეტი ცნობილია იმ მის განვლილი საქმიანობის შესახებ, რომელსაც ყოველთვის უარყოფითად ვაფასებდი და არ ვიმეშდა, რომ ეს შეესაბამებოდა რაღაცა ნორმალურ სიტუაციას, როდესაც ადამიანი ერთის მხრივ იყო. თანამდებობაზე დანიშნვამდე ძალიან ღარიბი, სოციალურად დაუცველი და მე უცბად აღმოჩნდა, რომ მან დააგროვა კოლოსალური ქონება. Ეს არის ჩემი აზრით ის კითხვები, რომელიც მაშინ უნდა დასმულიყო. Ამიჯერდება ამ დეტალებს შესვლა, ეს ალბათ გამოძიება უნდა დაადგინოს, თუმცა კავშირები რო არსებობდა მასთან აცმოძრაობას შორის, ეს არის დღესავით ნათელი, მათ შორის აცმოძრაობის კუთვნილ მედია საშუალებებთან ჰქონდა პირდაპირი კავშირი. Რა ეფუძნებოდა ეს არ ვიცოდით, ახლა რაღაცა ეჭვები როგორც ჩანს გაჩნდა, არის რაღაცა მტკიცებულები. Რა თქმა უნდა, ამით ყველა უნდა დაინტერესდეს, მათ შორის შეიძლება გამოძიებას დაინტერესდეს ამ ყველაფერს.
ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩდება და კითხვის ნიშნები ჩდება უკვე სახელმწიფოს ინტერესებზე, ანუ კონკრეტულ დანაშაულებებზე ვიცით, რომელშიცაც ბრალი წარედგინა, ამასთანავე უკვე სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულებებით შეიძლება გამოიკვეთოს. Აქედან გამომდინარე, ეს უკვე არის სამართალდამცავ ორგანოთა შესაბამისი კომპეტენცია და ჩვენ დავაკვირდებით პროცესს და ყურადღებით მივადევნებთ თვალს, თუ როგორ წარიმართება ეს პროცესი. სირცხვილი არის ნებისმიერი ჩვენი ქვეყნის მოქალაქის მხრიდან ისეთი მოქმედება, რომელიც პირდაპირ ძირს უთხრის შენს სამშობლოს, შენს ქვეყანას. თუ ასეთი ფაქტს ჰქონდა მართლაც ადგილი, ამაზე ბუნებრივია უნდა იმუშაოს და ალბათ მუშაობს კიდევაც გამოძიება, მე ამაზე ვერ გეტყვით ვერაფერს, მაგრამ საკითხები, რომელიც არის წინწამოწეული, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება როგორც მინიმუმ შესწავლა. Kurieris Soso Gogashvilis natesavs esaubra, romelmats sastumro khirsa susis qopili maalchinosnis shvils gadauporba. Beso Gaprinashvili adastureps, rom sastumro mis mflobelobashi iqo, ris merets is natesavebs gadasa. Misi ganchadebit man khirsa ramdenime tslis in kreditit danazogit da Tbilisi gaqiduli binis sanatslot sheizina. Ეს იყო ჩემი, ჩემი სასტუმრო იყო, მინდოდა უფრო სწორედ, რომ შევიძინე შენობა, ჰქონდა მე თბილისში ბინა, რომელსაც შეველიე, დაუკიდე საკმაოდ კარგ ადგილზე, ჰქონდა, არაფერი ისეთი დიდი, მაგრამ 60 კვადრატი პარტის, მაგრამ ბინას შეველიე და ეს აშენებული ნაგებობა იყო, ვიყიდე ეს, დამეხმარნენ ჩემი ოჯახის წევრები და ჰქონდა რაღაცა გარკვეული დანაზოგები და მე ხო გითხარით, კრედიტიც ჰქონდა აღებული და ვაპირებდით, რომ ეს რაღაცა საოჯახო ბიზნესად გვექცია. Სოსო გოგაშვილი არის ჩემი ოჯახი, ჩემი ძმა არის სოსო, ეხა ერთად გაზრდილები ვარ და მე როცა მე ვეღარ შევძელი უკვე ამ ყველაფრის გაკეთება, უნდა გამეყიდა და სოსო მითხრა, რომ მე თვითონ გადავიბარებ ამ ყველაფერს, ამ ვალებს შენ ჩამოგაწერ და მე ავამუშავებ და აი ესე შევთანხმდით და მერე სოსომ გადაიბარა ეს. Საქართველოს ტრაფიკინგის აღმოსაფხვრელად და მსხვერპლის დასახმარებლად სერიოზული ძალისხმევის დემონსტრირება სახდეს. ეს ჩანაწერი ტრაფიკინგის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის 2022 წლის ანგარიშია მოყვანილი. Არსებული მონაცემებით ქვეყანას რეგიონში ყველაზე კარგი მდგომარეობა აქვს, დოკუმენტიდან ირკვევა ისიც, რომ საქართველოს ფინანსურ და ორგანიზებულ დანაშაულში მტკიცებულებების გამოსავლენად არასაკმარისი ცოდნა აქვს. Კიდევ ერთი პრობლემატური საკითხია ძალისხმევის გაზრდა მსხვერპლთა გამოსავლენად. Სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშის მიხედვით საქართველოს ტრაფიკინგის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით კვლავ უმაღლეს შეფასებას იმსახურებს. ქვეყანა ინარჩუნებს ადგილს პირველ კალათაში. Ტრაფიკინგთან ბრძოლა არის ერთ-ერთი კრიტერიუმი ევროინტეგრაციის პროცესში, რის მიხედვითაც სახელმწიფოები ფასდებია და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამ მაჩვენებლით საქართველო უსწრებს ევროკავშირის წევრ 13 სახელმწიფოს. საქართველო არის კვლავაც ერთადერთი სახელმწიფო აღმოსავლეთ პარტნიორობის სახელმწიფოებს შორის, რომელიც უმაღლეს საფეხურზეა. გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად, საქართველო ადამიანთა ვაჭრობის წინააღმდეგ მებრძოლი სახელმწიფოების შეფასების უმაღლეს საფეხურზეა და კვლავ ინარჩუნებს ადგილს პირველ კალათაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა სრულად აკმაყოფილებს ტრაფიკინგთან ბრძოლის სტანდარტებს. Აგრეთვე მნიშვნელოვანია, რომ ანგარიში პოზიტიურადაა შეფასებული შინაგან საქმეთა სამინისტროს და პარტნიორი უწყებების მიერ ერთობლივად განხორციელებული მთელი რიგი ღონისძიებები. Საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო გამოეხმაურა 16 ივლისს თბილისში გამართულ სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას. Საფრანგეთში, რომელიც მუშაობს სამხრეთ კავკასიაში ხანგრძლივ მშვიდობის უზრუნველსაყოფად, მიესალმება ამ შეხვედრას. საფრანგეთი კიდევ ერთხელ ადასტურებს თავის მხარდაჭერას სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის პირდაპირ დიალოგის გაგრძელების მიმართ, რათა ამ ქვეყნებმა ურთიერთობის ნორმალიზებისთვის შექმნან ხელსაყრელი პირობები. Საფრანგეთი, როგორც ეუთოს მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარე, მხარს უჭერს დისკუსიებს, რომლებიც სომხეთ და აზერბაიჯანს შორის ევროკავშირის ეგიდით მიმდინარეობს. Ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე და რეგიონული მდივანი დიმიტრი სამხარაძე ამბროლაურში პარტიის რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთის ადგილობრივი ორგანიზაციების ხელმძღვანელებს, მერებს და საკრებულოს თავმჯდომარეებს შეხვდნენ. Შეხვედრაზე მართველი პარტიის საშუალოვადიან გეგმებზე იმშელეს. პარტიის ლიდერებმა შეხვედრის მონაწილეებს მიაწოდეს ინფორმაცია შიდა და საგარეო პოლიტიკურ პროცესებზე. მიმდინარე კვირაში ქართული ოცნების ლიდერებმა შეხვედრები აჭარასა და გურიაშიც გამართეს. ყველა რეგიონში ყოფ დაგეგმილი შეხვედრა ჩვენი პარტიის წარმომადგენლებთან, ჩვენი აქტივის წარმომადგენლებთან, საგრაბულოს წევრებთან, მერებთან, გუბერნატორის მონაწილეობით და საუბარი გვაქვს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, მოვლენებზე, რომლებიც ვითარდებოდა ჩვენს ქვეყანაში გასული თვეების განმავლობაში და ასევე პარტიულ გეგმებზეც გვაქვს ბუნებრივია საუბარი. დღეს ჰქონდა რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთის რეგიონში ასეთი შეხვედრა და მათთან ვისაუბრეთ, ჩვენს თანაგუნდელებთან ვისაუბრეთ სწორედ ამ თემებზე.
საუბარი იმაზე, რომ თურქეთიდან შემოტანილი მედიკამენტები გაძურდება და ძველ ნიშნულს საუბრუნდება, არის სპეკულაცია და არ შეესაბამება სიმართლეს. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა. მისი განმარტებით, თურქეთში მთავრობის გადაწყვეტილებით ფარმაცევტული კურსი დაკორექტირდა, რამაც შესაძლოა მცირე გავლენა იქონიოს თურქეთიდან იმპორტირებული მედიკამენტების ფასზე. Ჩვენ ფიქრობთ, რომ მედიკამენტების ფასები არ გაიზრდება, რადგან ცვლილება არის უმნიშვნელო და შესაბამისად ქართულ ბაზარზე თურქული მედიკამენტების ფასი დარჩება იგივე. მაგალითისთვის, რომ მოვიყვანოთ, ჩვენ წლის დასაწყისში მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე კონკრეტული მედიკამენტების ფასები თუ იყო 100 და 120 ლარი, გახდა 30 და 40 ლარი და იმ გადაწყვეტილებით, რომელიც ახლა თურქეთის მთავრობა მიიღო და გარკვეული პირები სპეკულირებენ, მაქსიმუმ რაც შეიძლება ამ მედიკამენტის ფასი გაიზარდოს არის 2-3 ან მაქსიმუმ 5 ლარი, ანუ 30 და 35 ლარი გახდება. შესაბამისად, ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თურქული მედიკამენტები კვლავ დარჩება იაფი. კოვი ისე ვიმუქრება, თუ დასავლეთი კიევს შორი მოქმედების იარაღს მიაწოდებს უკრაინაში სპეცოპერაციის გეოგრაფიული მიზნები კიდევ უფრო შორსწავა. ამის შესახებ სერგეი ლავროვმა განაცხადა. რუსეთის საგარეო წყების ხელმძღვანელის თქმით, მოსკოვი არ დაუშვებს უკრაინის ტერიტორიაზე განთავსდეს დასავლური იარაღი, რომელიც რუსეთის უსაფრთხოებას რისკის ქვეშ დააყენებს. რადგან დასავლეთი უნარო გაბრაზებით ან სიტუაციის რაც შეიძლება დამძიმების სურვილს, სულ უფრო მეტი შორი დისტანციის მქონე იარაღს უყრისთავს უკრაინაში, მაგალითად ჰაიმარს, სპეცოპერაციის გეოგრაფიული მიზნებიც მიმდებარე ხაზიდან შორს გადაინაცვლებს. პრეზიდენტმა ძალიან მკაფიოდ თქვა, სანამ არსებობს საფრთხე ჩვენი უსაფრთხოებისთვის, სამხედრო საფრთხე უკრაინის ტერიტორიიდან, დენაციფიკაცია და დემილიტარიზაცია ამოცანად რჩება. ახლა გეოგრაფია სხვაგვარია, ეს შორსაა მხოლოდ დონეცკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკებისგან, ეს ასევე უკავშირდება ხერსონის რეგიონს, ზაპოროჟიეს და მთელ რიგ სხვა ტერიტორიებს. ეს პროცესი გრძელდება თანმიმდევრულად და დაჟინებით. სპეციალური სამხედრო ოპერაციის გეოგრაფიული მიზნები უკრაინაში აღარ შემოიფარგლება მხოლოდ აღმოსავლეთით, დონბასის რეგიონით, არამედ ის მოიცავს სხვა ტერიტორიებსაც, რადგან ჩვენ არ შეგვიძლია დავუშვათ უკრაინის ტერიტორიის რომელიმე ნაწილზე, რომელსაც ზელენსკი გააკონტროლებს იარაღის განთავსება. ეს პირდაპირ საფრთხეს შეუქმნის ჩვენი და იმ რესპუბლიკების ტერიტორიებს, რომლებმაც დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. გამოსამშვიდობებელ მიმართვას არცოლებს ევროკავშირის ელჩი. არ შეიძლება არ დავაფასოთ ის, რომ ევროკავშირმა საქართველო პოტენციურ მომავალ წევრად ოფიციალურად აღიარა. გვჯერა, რომ შექმნილ შესაძლებლობებს საქართველო წარმატებით გამოიყენებს, აცხადებს ევროკავშირის ელჩი. კარდა მატე ჰარცელები საქართველოს სტუმართმოყვარეობისთვის მადლობას უხდია. უფლებამოსილების 4-წლიანი ვადა ევროკავშირის დელეგაციის ხელმძღვანელს სექტემბერში ეწურება. ცნობილია მისი შემცვლელის ვინაობაც. ჟოზე ბორელმა საქართველოში ევროკავშირის ელჩის პოსტზე პოლონელი დიპლომატი პაველ ჰერჩინსკი დაასახელა. Thanks so much for inviting us to be a part of it. დიდი მადლობა იმისთვის, რომ საქართველოს ნაწილად გვაქციეთ, იმიტომ რომ საქართველო ყოველთვის იქნება ჩვენი ნაწილი. გასულ თვეს ევროკავშირმა დაადასტურა, რომ საქართველოს ევროპული პერსპექტივა აქვს და რომ საქართველო ევროპული ერების ოჯახის წევრია. არ შეიძლება არ დავაფასოთ ის, რომ ევროკავშირმა საქართველო პოტენციურ მომავალ წევრად ოფიციალურად აღიარა. მიუხედავად იმისა, რომ წინ არაერთი ბრძოლაა, ჩვენთვის საამაყოა, რომ ვართ ამ ისტორიული მომენტის მომსწრენი და გვჯერა, რომ ამ მომენტით ჩვენი შესაძლებლობებს საქართველოს წარმატებით გამოიყენებს. თურქეთის მხარემ საქართველოს თავდაცვის ძალებს ლოჯისტიკური ტექნიკა გადასცა. საუბარია ჰიდრომეკის 8 ერთეულ მინი ესკავატორ მტვირთავ ტრაქტორზე. ტექნიკის გადაცემის ცერემონიალი თავდაცვის სამინისტროს ტერიტორიაზე გაიმართა. ღონისძიება საქართველოს თავდაცვის მინისტრი და თურქეთის ელჩი დაესმნენ. ტექნიკის ღირებულება $804,824 შეადგენს. თურქეთი არის საქართველოს სახელმწიფოს და საქართველოს თავდაცვის ძალების განსაკუთრებული პარტნიორი, როგორც ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის დახმარებაში, ასევე სხვადასხვა შესაძლებლობების განვითარებაში. დღეს ჩვენ დამატებით გადმოგვეცა საინჟინრო საშუალებები გრანტის სახით თურქეთის სახელმწიფოსგან, რომელსაც გამოიყენებს ჩვენი ლოჯისტიკის სარდლობა.
Georgia. Საქართველო ჩვენი ახლო მეზობელი, ძველი მეგობარი და სტრატეგიული პარტნიორია. მე ხაზგასმით აღვნიშნე ჩვენი ურყევი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მიმართ. ასევე ხაზგასმით აღვნიშნე ჩვენი უწყვეტი მხარდაჭერა საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის თვალსაზრისით. ასევე ძალიან ვამაყობთ, რომ საქართველოს თავდაცვისა და შეკავების შესაძლებლობების გაძლიერების მონაწილე ვართ. დღევანდელი ცერემონიალიც ამის შემადგენელი ნაწილია. ბოლო ორი წლის განმავლობაში სამხედრო თანამშრომლობის ფარგლებში საქართველოს სხვადასხვა სახის ტექნიკა გადავეცით. მომავალში ეს თანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება. Ალაბრის განახლების პროექტის ფარგლებში დღეს მეტროს მთავარი შესასვლელის რეაბილიტაცია დაიწყო. პროექტის მიხედვით სრულად შეიცვლება შიდა ინტერიერი და განახლდება ფასადი, მოეწყობა ახალი მწვანე კედელი და შადრევანი. სამუშაოები ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება, თუმცა რეაბილიტაციის პარალელურად მეტრო იმუშავებს. Ახლა თვითონ ვესტიბიულში გადაადგილება ცოტა შეფერხებით არის, იმიტომ წინა მხარეს რეაბილიტაციის სამუშაოები მიმდინარეობს და უკანა მხარე გვაქვს გახსნილი, სადაც მგზავრებს შეუძლიათ პრობლემად გადაადგილება. თუმცა ამ სამუშაოების პროცესში ისე დავგეგმავთ, რომ პრობლემა არ შეიქმნა. სახურავი, ფასადი, შიდა ინტერიერი, კომუნიკაციები, ყველაფერი შეიცვლება ზედა ვესტიბიულში ამ რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში. Practiculat, როგორც შიდა სივრცე, ასევე გარე ფასადი იცვლება მთლიანად. Ჩვენ ფოტოებზე შეგვიძლია დავათვალიეროთ მისი იერსახე რა გვექნება, რომ შევადაროთ სრულიად განსხვავებული სივრცე შეიქმნება აქ. Ქალებზე ძალდობა, გაურება, უსამართლობა ამ თემატიკაზე შექმნილი ფოტო და ვიდეო ინსტალაციებით გერმანიაში მოღვაწე ქართველი ხელოვანის პირველი სოლო გამოფენა გაიხსნა. გერმანიაში წლების წინ წასული არტეცის ექსპოზიცია სახელწოდებით ისრაც ჩემშია ნოვო გალერეაში სექტემბრის დასაწყისამდე გაგრძელდება. არტის კეთება გერმანიაში დაიწყო, მე არტის საქართველოში არ გამიკეთებია. Germaniaში მოღვაწე ქართველი ხელოვანი საქართველოში პირველი სოლო გამოფენისთვის ემზადება. გამოფენა სახელწოდებით ის, რაც ჩემშია, ხელოვანის ბოლო წლებში შექმნილი ნამუშევრების ერთობლიობაა, რასაც ნამთვალიერებელი საგამოფენო სივრცეში დღეიდან იხილავს. Რაც უცხო დიდი ხანი ცხოვრობა, აუცილებლად გიდგება ის მომენტი, სწორი ნაბიჯი დადგა, ანუ სწორი ნაბიჯი გადადგი თუ არა. Და ეს კი. გერმანიაში წასვლას არნანობს. ქრისტინემ საქართველო წლების წინ დატოვა. ესენის სამხატვრო აკადემიაში სწავლის პარალელურად კი შემოქმედების თავისებური სტილით შეიძინა და შთაგონების წყაროებიც აღმოაჩინა. სამყაროში არსებული ნებისმიერი სულიერი თუ უსულო საგანი. ინსპირაციებს ვიღებ ყველაფრისგან, არც ვერ დავასახელებ რისგან ვიღებ ესე კონკრეტულად ინსპირაციებს. ჩემ ნამუშევრებს ახასიათებს მინიმალიზმი, მრავალი ფერები და სიმბოლიკები. მის ნამუშევრები ძალიან კარგად წარმოჩინდა სივრცეში. ჩვენი გალერეის კარი ყოველთვის ღიაა, ნებისმიერი თაობის, ნებისმიერ მედიაში მომუშავე ხელოვანთათვის. ქალებზე ძალადობა, გაორება, უსამართლობა. Ერთი სიტყვით, ადამიანური ყოფის ყველა ის საკითხი, რაც თითოეულ ჩვენგანს აწუხებს. ქრისტინეს ობიექტებში ასახული პრობლემების ეს არასრული ჩამონათვალი არც დამთვალიერებლებისთვის აღმოჩნდა შეუმჩნეველი. ვიზიტორები ამბობენ, რომ ვიდეო თუ ფოტო ინსტალაციები თანამედროვე სამყაროს კარგად აღწერენ. ქრისტინე ატუსიაშვილი ძალიან საინტერესო ქართველი თანამედროვე ხელოვანია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მის თითოეულ ნამუშევარში იგრძნობა ქართული კულტურა, ჩვენი წარსულის გავლენა და მისი ბმა თანამედროვეობასთან და ეს არის ძალიან საინტერესო, როგორ აქვს ამ ხელოვანს გადმოცემული ეს ყველაფერი. გარდა ვიზუალურად და უშუალოდ ისეთი ფერადი, ისეთი ეფექტური ნამუშევრებისა, მას ძალიან საინტერესო კონცეფციები აქვს, როგორც ხატვარი ქალი მუშაობს ქალების თემაზე. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს მის მოღვაწეობას ევროპაში ჩამოვიდეს და საქართველოშიც გააკეთოს ბევრი გამოფენა. ქრისტინე ტუსიაშვილის თვალით და ობიექტივით დანახული ინსტალაციების ნახვა ნოვო გალერეაში მოსულ ვიზიტორებს დღეიდან შეუძლიათ. გამოფენა 11 სექტემბრამდე გაგრძელდება. ეს იყო ბოლო ინფორმაცია, მე ამით გემშვიდობებით, კურიერი კი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. დროებით.